მსოფლიო რელიგიები. წინა გაკვეთილში საუბარი გვქონდა რელიგიების კლასიფიკაციაზე და ასევე განვიხილეთ ეროვნული რელიგიები. დღევანდელ გაკვეთილში კი საუბარი გვექნება მსოფლიო რელიგიებზე. გამოყოფენ სამ ძირითად მსოფლიო რელიგიას, რომელსაც მისდევენ მსოფლიოს სხვადასხვა ხალხები, სხვადასხვა ქვეყნებსა და კონტინენტებზე მცხოვრები ადამიანები. ეს ძირითადი რელიგიებია ბუდიზმი, ქრისტიანობა, და ისლამი. ბუდიზმი. აქ მოცემულ რუკაზე ბუდიზმი გამოსახულია ისფერი, ცისფერი და მწვანე ტონებით. ბუდიზმი მსოფლიო რელიგიებს შორის უძველესია. იგი წარმოიშვა კასტური წყობილების წინააღმდეგ ძველი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნეში. ბუდიზმის მიხედვით ადამიანის ღირსება და სოციალური სტატუსი დამოკიდებული არა მის წარმომავლობაზე, არამედ საქციელზე. მისი დამფუძნებელია ბელადის ვაჟი სიდჰარა გაუტამა. რომელმაც 7 წლიანი განდეგილობის შემდეგ შეიცნო ჭეშმარიტება და ამიტომ მას უწოდეს ბუდა, რაც ნიშნავს გასხიბოსნებულს. ბუდისტური კანონების თანახმად ცხოვრება წვალებათა უწყვეტი ჯეჭვია, რომლის შემსუბუქება შესაძლებელია უმციკლო ქცევით და სიმართლით. არ შეიძლება ცოცხალი არსების მოკვლა, ამ ქვეყნიურ სიამოვნებასა და სრულებზე ვარის თქმით კი მიიღწევა თვით გაწმენდა, რომელსაც ადამიანი აღწევს მარად ნეტარებას, რასაც ნირვანა ჰქვია. ბუდიზმში გამოიყოფა ორი მიმდინარეობა, ჰინაიანა და მაჰაიანა. ჰინაიანას მიხედვით ნირვანას შეიძლება მიაღწიოს ადამიანთა მხოლოდ მცირე რაოდენობა, სასულიერო პირებმა, ბერებმა. ჰინაიანა ნიშნავს ვიწრო გზას. მაჰაიანა თვლის, რომ ნირვანაში შეიძლება მოხვდნენ საერო პირებიც, თუ მკაცრად დაიცავენ ბუდას მიერ განსაზღვრულ წესებს. მაჰაიანა ნიშნავს ფართო გზას. ჰინაიანა გავრცელებულია სამხრეთ და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში, აი ამ ტერიტორიებზე, მოიცავს შრი-ლანკას, ბირმას, ტაილანდს, ლაოსს და კამბოჯას. მაჰაიანა გავრცელებულია ცენტრალურ და აღმოსავლეთ აზიაში. ეს არის ჩინეთი, იაპონია, კორეა, ვიეტნამის ლურჯი ფერით სწორედ გამოსახულია მაჰაიანას გავრცელების არეალები. მაჰაიანას ცალკე სახეა ლამაიზმი. იგი გავრცელებულია მონღოლეთში და ტიბეტში, ან მწვანეფრად გამოსახულია ლამაიზმის გავრცელების არეალები. ლამაიზმი ხასიათდება სამონაზვნო ცხოვრების სიძლიერით და უმაღლესი სასულიერო პირის ლამას გაღმერთებით. მსოფლიოში ბუდისტთა რაოდენობა შეადგენს 500 მილიონ კაცს. ბუდისტ მლოცველთა ცენტრია ბუდას დაბადების ადგილი ლუმბინი, რომელიც ნეპალში მდებარეობს. აქ მდებარეობს ბუდას ძეგლი წარწერით. აქ დაიბადა გასხივოსნებული, ანუ აქ დაიბადა ბუდა. ისლამი მსოფლიო რელიგიებს შორის რიცხოვნობით მეორე და წარმოშობით ყველაზე ახალგაზრდაა, რომელიც აღმოცენდა არაბეთის ნახევარკუნძულზე მე-7 საუკუნის დასაწყისში. ამ რუკაზე ისლამის გავრცელების არეალები გამოსახულია ყავისფერ ტონებში. მისი დამაარსებელია მაჰმადი. რომლის სახელის მიხედვითაც ისლამის მიმდევრებს მაჰმადიანებს ან მუსლიმანებს უწოდებენ. მაჰმადმა ახალი რწმენის ქადაგება დაიწყო ქალაქ მექაში.
შემდეგ გადავიდა ქალაქ მედინაში და იქ გარდაიცვალა. ეს ორივე ქალაქი მუსლიმანთათვის წმინდა ადგილია და ყოველწლიურად მილიონობით მორწმუნე ჩადის სალოცავად. ისლამისთვის არ არის დამახასიათებელი ღმერთის გამოსახულების შექმნა, ანუ ხატების და ქანდაკებების. ისლამის წმინდა წიგნია ყურანი. ისლამი ორ ძირითად მიმართულებად იყოფა: სუნიზმი, რომელიც რუკაზე ღია ყავისფერი ტონითაა გამოსახული. სუნიტები შეადგენენ მუსლიმანთა 90%-ს და მეორე მიმართულებაა შიიზმი. შიიტები შეადგენენ მუსლიმანთა 10%-ს. შიიტები მოსახლეობის უმრავლესობას შეადგენენ ორ სახელმწიფოში, ირანსა და აზერბაიჯანში. რაც შეეხება იემენს, ბაჰრეინს და ერაყს, აქ მოსახლეობის დაახლოებით ნახევარია შიიტი. სუნიტების უმრავლესობა ცხოვრობს არაბეთის სხვა ქვეყნებში, ასევე თურქეთში, შუა აზიის ქვეყნებში, ავღანეთში, პაკისტანში, ბანგლადეში, მალაიზიაში, ინდონეზიაში, ტროპიკული აფრიკის ზოგიერთ ქვეყანაში და ევროპის ორ ქვეყანაში, ალბანეთსა და ბოსნია-ჰერცეგოვინაში. მუსლიმანები ცხოვრობენ ასევე დასავლეთ და ცენტრალურ აფრიკის ტერიტორიაზე, რუსეთში, ინდოეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და დასავლეთ ევროპის ბევრ ქვეყანაში. ქრისტიანობა მსოფლიოში ყველაზე გავრცელებული რელიგიაა. მის მიმდევართა საერთო რაოდენობა 1,8 მილიარდ კაცს აღწევს. ქრისტიანობა მონოთეისტური რელიგიაა. იგი ემყარება ერთიანი ღმერთის სამი სახით გამოვლენას: მამა ღმერთი, ძე ღმერთი, სული წმინდა. ქრისტიანების წმინდა წიგნია ბიბლია, ძველი და ახალი აღთქმა. ქრისტიანობის 5 ძირითადი მთავარი მიმართულება გააჩნია. ესენია ნესტორიანობა, მონოფიზიტობა, მართლმადიდებლობა, კათოლიკობა, და პროტესტანტიზმი. ქრისტიანობა თავდაპირველად აღმოცენდა როგორც იუდაიზმის სექტა ახალი წელთაღრიცხვის დამდეგს რომის იმპერიის აღმოსავლეთში, თანამედროვე ისრაელის სახელმწიფო ტერიტორიაზე. ქრისტიანობის მთავარი ეთიკური პრინციპებია მოთმინება და მიტევება. 1034 წელს მოხდა დასავლეთ რომის და აღმოსავლეთ კონსტანტინოპოლის ქრისტიანულ შტოებს შორის განხეთქილება და შეიქმნა ერთმანეთისაგან დამოუკიდებელი კათოლიკური და მართლმადიდებლური ეკლესიები. ისინი ერთმანეთისგან განსხვავდებიან დოგმატიკის, კულტისა და ორგანიზაციის თავისებურებებით. ყველაზე კათოლიკურ რეგიონად ითვლება სამხრეთ ლათინური ამერიკა. ქრისტიანობა მსოფლიოში ყველაზე გავრცელებული რელიგიაა. ამ რუკაზე სტაფილოსფრად გამოსახულია ქრისტიანების საცხოვრებელი არეალი. აქ შერეულად არის წარმოდგენილი ქრისტიანების სხვადასხვა მიმართულების მიმდევრები. ვარდისფრად გამოსახულია კათოლიკეების საცხოვრებელი, ყვითლად პროტესტანტების, ხოლო კრემისფრად მართლმადიდებლების. ქრისტიანობა მონოთეისტური რელიგიაა. იგი ემყარება ერთიანი ღმერთის სამი სახით გამოვლენას: მამა ღმერთი, ძე ღმერთი და სული წმინდა. ქრისტიანობის წმინდა წიგნია ბიბლია, ძველი და ახალი აღთქმა.
ქრისტიანობას 5 მთავარი მიმართულება გააჩნია: ნესტორიანობა, მონოფიზიტობა, მართლმადიდებლობა, კათოლიკობა და პროტესტანტიზმი. ქრისტიანობა თავდაპირველად აღმოცენდა ახალი წელთაღრიცხვის დამდეგს რომის იმპერიის აღმოსავლეთში, თანამედროვე ისრაელის სახელმწიფოს ტერიტორიაზე. ქრისტიანობის მთავარი ეთიკური პრინციპებია მოთმინება და მიტევება. 1034 წელს მოხდა დასავლეთ რომის და აღმოსავლეთ კონსტანტინოპოლის ქრისტიანულ შტოებს შორის განხეთქილება და შეიქმნა ერთმანეთისგან დამოუკიდებელი კათოლიკური და მართლმადიდებლური ეკლესიები. ისინი ერთმანეთისაგან განსხვავდებიან დოგმატიკის, კულტისა და ორგანიზაციის თავისებურებებით. ყველაზე კათოლიკურ რეგიონად ითვლება ლათინური ამერიკა. ვარდისფერი ფერით სწორედ კათოლიკების საცხოვრებელი არეალია გამოსახული. მე-16 საუკუნეში რეფორმაციის შემდეგ ევროპაში კათოლიკებს გამოეყვნენ პროტესტანტები, რაც რუკაზე ყვითლად არის გამოსახული. რომლებმაც უარყვეს რომის პაპის უზენაესობა, პროტესტანტიზმი თავის მხრივ დაიყო ანგლიკანურ, ლუთერანულ და კალვინისტურ ეკლესიებად. პროტესტანტიზმში არსებობს მრავალი სექტა: ბაპტისტები, მეთოდისტები, იეჰოვას მოწმეები, ხსნის არმია, 50-იანელები და სხვა. პროტესტანტიზმის მსოფლიო ცენტრია ამერიკის შეერთებული შტატები. მართლმადიდებლები ძირითადად ცხოვრობენ აღმოსავლეთ და სამხრეთ ევროპაში. მართლმადიდებლობა გაყოფილია 15 დამოუკიდებელ ავტოკეფალიურ ეკლესიად. ესენია: ანტიოქიის, იერუსალიმის, საქართველოს, მოსკოვის, სერბეთის, რუმინეთის, ბულგარეთის, კვიპროსის, ელადის, ამერიკის და სხვა. მცირერიცხოვანია მონოფიზიტური ეკლესია. იგი აერთიანებს სომხეთის, ეთიოპიის და ეგვიპტეში მცხოვრებ კოპტებს. მონოფიზიტობა ქრისტეს ერთ ბუნებას აღიარებს, ანუ ღმერთს,